ხონში ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი ბესო გიორხელიძე ქართული ოცნების მხარდამჭერ 50 წლის ლეილა კინწურაშვილს ფიზიკურად გაუსწორდა. ცემიდან რამდენიმე საათში თავის ტკივილების გამო კინწურაშვილი საავადმყოფოში გადაიყვანეს. მას სხეულის მსუბუქი დაზიანებები აღენიშნება ფაქტზე. ხონის სამართველოში გამოძიება უკვე დაწყებულია. ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი 50 წლის ლეილა კინწურაშვილს ფიზიკურად გაუსწორდა. ინციდენტი ქალაქ ხონში ბესო გიორხელიძის სახლის ეზოში მოხდა. დაზარალებული ქართული ოცნების მხარდამჭერია. ბესო რატო არ შემიშვიმეთქი მე უთხრა. როგორც თქვენი დეპუტატია, იქნება თუ იქნება გაკო, ესე ჩემი ციკ. და ამ დროს აიყვნა დამარტყა შუქში. ინწურში შემაგინა თქვენი პარტია, თქვენი ის და დამიწყო ცემა. ფიზიკური დაპირისპირების მიზეზი აკაკი ბობოხიძე გახდა, რომელიც ხონის მოსახლეობას კულტურის სახლში ხვდებოდა. გიორხელიძემ ლეილა კინწურაშვილი შეხვედრაზე არ შეუშვა. შემედა ლეილა ეზოში და იკითხა ბესო. გიორხელიძე ბესო ის და ბინის მეორე მხარეს სკამეიკაზე იგი და უთხრა ერთი კარით. მომენტალურად არ გასულა ნახევარი წუთი დაცხენ ერთმანეს პირდაპირ ფიზიკურად. ცემიდან რამდენიმე საათში ლეილა კინწურაშვილი საავადმყოფოში გადაიყვანეს. დაზარალებულ სხეულის დაზიანებები აღენიშნება. ასენჭვისას აღმოჩნდა, რომ აქვს ჩაქცევები, სიჩაქცევა მარცხენა ზემო კიდურზე, წინა მხრის არეში. ჩვენს მე ყველა ღონისება იქნა მიღებული გამოძახებული განევროპათოლოგი, რომ ხდება მკვდების დაზიანების დროს. შემოსვლის დიაგნოზი დაესვა თავის ტრავმამ. ინციდენტთან დაკავშირებით ხონის რაიონული სამმართველო მოკვლევას აწარმოებს. გამოძიებას კონკრეტულად ამ ეტაპზე ვერ გეტყვით, რომელი მუხლითაა დაწყებული, ვინაიდან ფაქტობრივად მიმდინარეობს მოკვლევა. ხულიგნობის ფაქტზეც ჩვენ ფიქრობთ, რომ უნდა აღიძრას სისხლის სამართლის საქმე. აკაკი ბობოხიძის ძმა ლევან ბობოხიძე მომხდარს პროვოკაციას უწოდებს. ეს ქალბატონი იყო იქ პროვოკაციაზე მოსული და შემდეგ რაც მოხდა ჩემი ინფორმაციით, ეს იყო სუფთა სახის პროვოკაცია და ისევ მიმორებ, ჩემზე უკეთესად იცით რაც მოხდა. ინციდენტთან დაკავშირებით ბესო გიორხელიძე კომენტარს არ აკეთებს. მეცხრე არხი მთელი დღეა მასთან დაკავშირებას უშედეგოდ ცდილობს.